ქართულმა ოცნებამ 30 მაჟორიტარულ ოლქში კანდიდატები წარადგინა. პასუხისმგებლიანი გუნდი, როგორც ქართული ოცნების გამარჯვების საწინდარი. ქვეყანას მხოლოდ მაღალი ღირებულებების ერთგული და სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები აშენებენ. Სწორედ ამ ნიშნით არიან შეგრებილი ჩვენი გუნდის წევრები. კრიტერიუმები და დამსახურება, რითიც მაჟორიტართა კანდიდატები შეირჩა. ირაკლი კობახიძე, დღის ქრონიკაში. მართველი გუნდის სრული შემადგენლობა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიზინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით დაესწრო 30-ვე ოლქში წარსადგენი მაჟორიტარობის კანდიდატთა პრეზენტაციას. დღევანდელი წარდგენით ქართულმა ოცნებამ საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. კრიზისის დროს უკეთ გამოჩნდა და ჩვენმა ხალხმა უკეთ დაინახა, რომ ჰყავს მზრუნველი და ეფექტიანი ხელისუფლება, რომლისთვისაც ადამიანი და მისი სიცოცხლე ყველაზე ღირებულია, განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა თავის გამოსვლაში. ქართველების ბუნებაა პროგრესისა და განვითარებისკენ სწრაფვა. ქართველი ხალხი პანდემიის ჟამს გაერთიანდა სახელმწიფო გუნდის გარშემო, რადგანაც დაინახეს მათი მზრუნველობა და რომლის ეფექტურობაც ამ წლების განმავლობაში უკეთ გამოჩნდა. ქვეყნის სტაბილურობა და მშვიდობიანი განვითარება, ისევე როგორც შესაძლო პროვოკაციების თავიდან აცილება, პრიორიტეტია. ატლანტიკური კურსის მიმართ ერთგულება სახელმწიფოს ფუნდამენტი და ქართველი ხალხის უკევი ნება. ეს იყო ბიძინა ივანიშვილის გამოსვლის ძირითადი აქცენტები იმ სამადლობელ სიტყვებთან ერთად, რომელთაც მან მიმართა პანდემიის წინააღმდეგ მებრძოლ ექიმებს და საქართველოს ევროპული კურსის მხარდამჭერ დასავლელ მეგობრებს. მზრუნველი, პასუხისმგებლიანი და ეფექტური ხელისუფლება. სწორედ ესაა ის ძირითადი კონცეფცია, რომელთაც ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას ჩაატარებს. Უფრო დეტალურად პარტიის საარჩევნო მიზნებზე ჩვენს ეთერში ისაუბრებს პარტიის ლიდერი და საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი ირაკლი კობახიძე. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. ჩვენ დღეს უყურეთ თქვენს პრეზენტაციას, რომელთაც უკვე პირველი პარტია ხართ, რომელთაც წარადგინეთ 30-ვე ოლქში მაჟორიტარი კანდიდატები. როგორ რა შეგიძლია გითხრათ იმ პროცესზე, თუ როგორ შეარჩიეთ და როგორ რა პრინციპებით დააკომპლექტეთ აი ქენი თლიანი გუნდის ეს ნაწილი. მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს, დიდი მადლობა ჩართვისთვის. დღეს ჰქონდა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისება, გარდა მაჟორიტარების წარდგენისა, ეს იყო კამპანიის გახსნის ღონისება. დღეიდან ჩვენ სრულ მასშტაბიან საარჩევნო კამპანიაზე გადავდივართ და რა თქმა უნდა, ამ კუთხე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს, რომ ჩვენ დაგვესახელებინა 30-ვე მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში კანდიდატები და ბუნებრივი ეს არის პირველი განაცხადი, რომელიც კეთდება საზოგადოების წინაშე. შესაბამისად, ჩვენ ბუნებრივია განსაკუთრებული პასუხისმგებლობით მოეკიდეთ 30-ვე დეპუტატობის კანდიდატის შერჩევას და კრიტერიუმები იყო რა თქმა უნდა ობიექტური. ეს იყო რა თქმა უნდა კავშირი მოსახლეობასთან რეგიონში, მათი ცნობადობა, მათი საარჩევნო რესურსი, ეს იყო ბუნებრივია მათი პროფესიონალიზმი, მათი კვალიფიკაცია, მათი კეთილსინდისიერება. სწორედ ამ კრიტერიუმების მიხედვით შეირჩნენ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები და ფიქრობთ, რომ 30-ვე შემთხვევაში ჩვენ გავაკეთეთ ძალიან სწორი არჩევანი. ჩვენ წარვსიქით ღირსეული კანდიდატები საზოგადოების წინაშე და ესეც გახდება რა თქმა უნდა კიდევ ერთი წინაპირობა იმისა, რომ ქართული ოცნება დამაჯერებლად მოიგებს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს და ჩვენ გვაქვს იმის ამბიცია, რომ 30-ვე მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში თუ არა უმეტეს შემთხვევაში პირველივე ტურში მოვიგოთ მაჟორიტარული არჩევნები. დღეს არსებობს ამის ყველანაირი წინაპირობა, დანარჩენი არის ბუნებრივია დამოკიდებული ჩვენ ყოველდღიურ მუშაობაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ჩვენი სათქმელი, ჩვენი მიზნები, ჩვენი ხედვები უნდა მივიტანოთ საზოგადოებამდე, თითოეულ სოფლამდე, თითოეულ უბნამდე და ასეთ შემთხვევაში ჩვენი პირველივე ტურში გამარჯვება თითოეულ ოლქში არის ბუნებრივია გარდაუვალი და ჩვენ ბუნებრივია ყველაფერს გავაკეთებთ ამისათვის. ჩვენ ეჭვი არ გვეპარება იმაში, რომ ქართული ოცნება დამაჯერებლად გამარჯვებს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში, თუმცა ასევე გვაქვს იმის ამბიცია, რომ თუნდაც 30-ვე ოლქში პირველივე ტურში მოვიგოთ არჩევნები. დანარჩენი არის ბუნებრივია საზოგადოების გადასაწყვეტი, თუმცა დღეს ხედავთ, რომ საზოგადოების ხარდაჭერა და განწყობა არის ქართული ოცნების ხარეს. თქვენ ახლა ბძანეთ, რომ დაიწყო კამპანია დღევანდელი დღით და აქედან გამომდინარე უკვე შესაძლებელია ვისაუბროთ თქვენი კამპანიის ხასიათზე, პარტიის ლიდერების სიტყვებით, რომელთაც თქვენ გამოდექით, გამოხდით და
წარსდგით ხალხის წინაშე და აქ აქცენტი იყო გაკეთებული ისეთ ტერმინებზე, როგორც არის პასუხისგებლიანი, ზრუნველი, პროფესიონალი. ანუ ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ პრაქტიკულად ხელისუფლება, როგორცაც ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში მას უყურებთ, თქვენი ძირითადი დაპირება და თქვენი ძირითადი, ესე ვთქვათ, ფორმაცია გადის სწორედ აი ამაზე, რომ თქვენ ქართულ საზოგადოებას თავაზობთ სწორედ ისეთ ხელისუფლებას, რომელიც არის ზრუნველი, პროფესიონალი და ეს იქნება თქვენი კამპანიის ძირითადი ხასიათი და თანაც ყოველთვის ხაზგასმული იყო პანდემიასთან ბრძოლის პერიოდი და რაღაცნაირად იყო ეს ეფექტურობა დაპარალელებული. რას უნდა ელოდეს ამორჩეველი, ანუ როგორ ხელისუფლებას და იქნება თუ არა შემდეგ და შემდეგ კიდევ უფრო რაიმე სიახლეებზეც აქცენტი გაკეთებული? რა თქმა უნდა, ხელისუფლება უნდა იყოს ეფექტიანი და მზრუნველი, ეს არის საზოგადოების მოლოდინი და სწორედ ასეთად წარმოშთა ხელისუფლება განსაკუთრებით ამ მძიმე ვითარებაში, რასაც ქვია პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლა. თვეების განმავლობაში ყველაფერი გაკეთდა იმისათვის, რომ ხელისუფლება ყოფილიყო ეფექტიანი ამ ბრძოლაში და გვეზრუნა თითოეულ ჩვენს მოქალაქეზე. თუმცა ეს არ იყო მხოლოდ ამ პანდემიისთვის დამახასიათებელი მოვლენა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ქართული ოცნება სწორედ ამით არის, ასე ვთქვათ, გამორჩეული, რომ მთელი ამ 8 წლის განმავლობაში ის სწორედ არის ორიენტირებული ადამიანის საჭიროებებზე, მის მოთხოვნებზე და ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ქვეყანა მაქსიმალურად წავიდეს წინ. თუმცა ბუნებრივია, რესურსები არ არის ამოუწურავი და გაორმაგებული ენერგიით ჩვენ გვჭირდება ბუნებრივია მუშაობის გაგრძელება იმისათვის, რომ საბოლოოდ მივახციოთ იმ მიზნებს, რომელიც დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე. მათ შორის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის ამ პანდემიიდან გამომდინარე შესუსტებული ეკონომიკის აღორძინება. ჩვენი საბოლოო ამოცანა არის ბუნებრივია სიღარიბის ბოლომდე აღმოხრა და ასე შემდეგ. ეს იქნება ბუნებრივია ის თემები, რასაც უნდა ვესაუბროთ ჩვენ საზოგადოებას, უნდა ვესაუბროთ მოსახლეობას. საზოგადოება დაიღალა იმ პოლიტიკური კინკლავობით, რომელიც მუდმივად ჩანს ეთერებში პოლიტიკოსებს შორის. ეს არ აინტერესებს საზოგადოებას. საზოგადოებას აინტერესებს ის, თუ პოლიტიკური პარტია როგორი გეგმით წარსდგა მის წინაშე. შესაბამისად, ჩვენი პასუხისგებლობა, რომ წარმოადგენოთ საზოგადოების წინაშე კონკრეტული ხედვები, კონკრეტული გეგმები და სწორედ ეს უნდა გახდეს საფუძველი იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ საზოგადოების და ამორჩევლის მხარდაჭერა. შესაბამისად, სწორედ ასეთი პასუხისგებლობით მივუდგები ჩვენ ამარჩევნებს, ეს იქნება ჩვენი კამპანიის მთავარი ხაზი. ჩვენ უნდა ვესაუბროთ სამომავლო ხედვებზე საზოგადოებას და ჩვენ ასევე არაერთგზის აღვნიშნეთ ხელმანდელ ღონისძიებაზე, რომ პასუხისგებლობას ვიღებთ ამარჩევნების თავისუფალ და სამართლიან ვითარებაში ჩატარებას. ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა, სამართლიანი არჩევნები, თავისუფალი არჩევნები და ჩვენი პასუხისგებლობა პოლიტიკური დღესასრიგით მუშაობა ამარჩევნებში და ასეთი დღესასრიგით წარდგომა საზოგადოების წინაშე. ბატონო ირაკლი, თქვენ ახსენეთ სამომავლო ხედვა. დღეს ჩვენ მოვისმინეთ აი ორი ძირითადი მიმართულება, ერთი რაც უკვე აღნიშნე, მთავრობის ეფექტურობა, ასევე იყო საუბარი და გამოსულთა სიტყვებში თქვენ ახსენეთ 2012 წელი, თუ როგორ მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში და 8 წლის განმავლობაში მან დაამტკიცა, რომ არის ღირსეული მთავრობა და საკუთარ ოპონენტებზე მაღლა მდგომი. ასე შეფასდა თქვენ გამოსვლაში და გასაგებია, ლოგიკურია, რადგანაც დღეს თქვენი კონკურენტი კლავის ძალები არიან, ვისაც 2012 წელს ებრძოდით. თუმცა საუბრობთ სამომავლო ხედვაზე, ქვეყანას გააჩნია ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემები, რომელიც უკვე ათწლეულებია გრძელდება, როგორც სიღარიბე, ასევე ტერიტორიული მთლიანობა. რა ადგილს დაიკავებს აი ამაზე საუბარი თქვენ საარჩევნო კამპანიაში ერთის მხრივ და მეორის მხრივ? თუ დავკონკრეტებდით, დღევანდელი სიტუაცია გასაგებია, ეს არის პანდემიის აღმოფხვრა და ეკონომიკური გამოწვევები, მაგრამ 4 წლით უნდა მიიღოს ამ პარლამენტმა მანდატი. რა 4 წლიანი გეგმა აქვს ქართულ ოცნებას, როგორი საქართველო იქნება 2024 წელს? და ქართული ოცნების გამოწვევა არ არის ოპოზიცია, ქართული ოცნების გამოწვევა არის ის პრობლემები, რომლებიც არის საზოგადოებაში და რომლებიც საჭიროებს თანდათანობით აღმოფხვრას. ჩვენ აქტიურად მუშაობთ იმისათვის, რომ წარმოადგინოთ კონკრეტული საარჩევნო პროგრამა. ჩვენ 2016 წელს საზოგადოებას წარუდგინეთ ძალიან დახვეწილი საარჩევნო პროგრამა, ეს იგივე ხდებოდა ასევე 2017 წელს, როდესაც თითოეული მუნიციპალიტეტის შემთხვევაში შემუშავებული იქნა
საარჩევნო პროგრამა, სადაც დეტალურად იყო აღწერილი ის თუ რას ვაპირებდით ჩვენ მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ამ შემთხვევაში მზადდება საარჩევნო პროგრამა, რომელსაც ჩვენ დეტალურად წარუდგენთ ქართულ საზოგადოებას და ეს პროგრამა ბუნებრივია მოიცავს ჩვენი ქვეყნის განვითარების ყველა ასპექტს. ეს არის ადამიანის უფლებები, ეს არის დემოკრატია, ეს არის ეკონომიკა, ეს არის სოციალური საკითხები, ეს არის განათლების თემა, ეს არის საგარეო პოლიტიკის თავდაცვის უსაფრთხოების საკითხები, ბუნებრივია ყველა ამ ასპექტს. მოიცავს ზედმიწევნით ის საარჩევნო პროგრამა, რომელიც უნდა წარუდგინოს მართველმა პარტიამ საზოგადოებას. დაპირებები იქნება ძალიან კონკრეტული. ეს დაპირებები იქნება ერთი მხრივ ამბიციური და ამავდროულად რეალისტური და ჩვენ პასუხისმგებლობას ავიღებთ იმაზე, რომ მომდევნო 4 წლის განმავლობაში თითოეული ეს დაპირება შესრულდება. ჩვენ იგივე მიდგომით წარმოადგენთ, როგორც უკვე მოგახსენეთ 2016 წელს საარჩევნო პროგრამა, ასევე 2017 წელს წარუდგინეთ საარჩევნო პროგრამა მუნიციპალური არჩევნებისთვის. ერთად შეგვიძლია გადავხედოთ ამ პროგრამებს, ერთი რომ რამდენად რეალისტური და ამბიციური იყო ეს პროგრამები და რამდენად შესულდა თითოეულის დაპირება, რომელიც იყო წარმოდგენილი მასში. Და ნახავთ, რომ პასუხისმგებლობის ხარისხი მაშინაც იყო ძალიან მაღალი და დღესაც პასუხისმგებლობის ხარისხი იქნება ძალიან მაღალი. ჩვენ მაღალი პასუხისმგებლობით მოეგედებით პროგრამის შემუშავების საკითხს და ძალიან რეალისტური და ამბიციური დაპირებებით წარსგებით საზოგადოების წინაშე. ეს არის ჩვენი პოლიტიკური პასუხისმგებლობა. აი, თქვენ ბრძანეთ, რომ მართალია, რომ თქვენი ოპონენტი, ესე ვთქვათ, ის პრობლემები, რაც ქვეყანაშია და არა ოპოზიცია, მაგრამ მაინც მოგიწევთ ოპოზიციასთან დებატებით წინასაარჩევნოდ და მათ, ესე ვთქვათ, განცხადებებზე პასუხი. მე დღეს ვნახე ბატონი რომან გონცირიძის განცხადება, ისეთი ნახევარგვერდიანი სტატუსი გამოაქვეყნა მან და მთლიანად, რა თქმა უნდა, არ წავიკითხო, მაგრამ იქ ერთი პასაჟია, რომ რატომ უნდა ვენდოთ ქართულ ოცნებას. ეს არის ის ხალხი, ვინც 8 წლის განმავლობაში არაფერი გააკეთა, რატომ უნდა მართონ მათ კიდევ 4 წელი. ანუ რეალურად თქვენ საჭიროება იმისა, რომ მოხდეს ამ 8 წლის შეფასება, სულაც საქმიანი კუთხით კლავინდებურად იდგება და როგორც ჩანს, სწორედ ეს იქნება ოპონენტთა, ასე ვთქვათ, თავდასხმის საგანი. საარჩევნო კამპანიაში რას გეგმავთ ამ მიმართულებით? რაც იყო ადრეგაცემული დაპირებები, ამის შეფასებას ჩვენ როგორ მოვისმენთ, რათა ერთხელ და სამუდამოდ მე ვიტყოდი ესე კლიშეს, რომელსაც მუდმივად ცდილობენ ოპონენტები მოგაწევონ, უნიათო მთავრობა და ესვა წერტილი. მოდით ვიმსჯელოთ შედეგებით, ხო? ჯერ ავიღოთ 9 წლიანი მართლობის შედეგები და შემდეგ ჩვენი 8 წლიანი მართლობის შედეგები. მაგალითად, საგარეო პოლიტიკა და უსაფრთხოების საკითხები, ხო? წინა ხელისუფლების პოლიტიკის შედეგები იყო რა? მათ ჩააბარეს ტერიტორიების 20% რუსეთის ფედერაციას და შემდეგ ხელი მოაწერეს დოკუმენტს, რომლის თანახმადაც მათ პრაქტიკულად ბოდიში მოიხადეს და პასუხისმგებლობა აიღეს მათ მიერ განხორციელებულ აქტებზე, რაც არის უმძიმესი არა მარტო დანაშაული, არამედ ღალატი ქართული საზოგადოების და ქართული სახელმწიფოს წინაშე. და თქვენიცით, რომ შეფერხებული იყო ფუნდამენტურად ჩვენი ქვეყნის წინსვლა ევროკავშირისა და ნატოს მიმართულებით. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ჩვენ მაქსიმალურად აკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ სტაბილურობისა და უსაფრთხოების მაღალი ხარისხი და ეს ხარისხი არის რადიკალურად შეცვლილი 2008 წელთან და 2012 წელთან შედარებით. ასევე ჩვენი ქვეყანა წინ მიიწევს თანმიმდევრულად ევროკავშირისა და ნატოს მიმართულებით. ამის დასტურია ბუნებრივი ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა, ვიზა ლიბერალიზაცია, თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების ხელმოწერა და ამის დასტურია მუდმივი წინსვლა და ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა ნატოსთან და ნატოს ინტეგრაციის მიმართულებით. ავიღოთ შედეგები ერთხარეს და ავიღოთ შედეგები მეორე მხარეს. ასევე იმშულოთ ეკონომიკასთან დაკავშირებით. მათ 34%-იანი სიღარიბიდან მოახერხეს მაჩვენებლის მხოლოდ 30%-ამდე შემცირება მართლობის 9 წლის განმავლობაში. მაშინ როდესაც ჩვენ 7 წლის განმავლობაში 30%-იანი მაჩვენებლიდან ჩამოვედით უკვე 18.5%-ზე. შეგვიძლია ძალიან მარტივად შეადაროთ ეს მონაცემები. სოციალური მიმართულებით, მაგალითად, რო ავიღოთ სოციალური ბიუჯეტი, რაც მოიცავს ჯანდაცვას, პენსიას და ასე შემდეგ, ჩვენ მოახერხეთ ამ ბიუჯეტის გაორმაგება და კიდევ უფრო მეტად გაზრდა. იგივე
ასევე ეხება განათლების ბიუჯეტს და ასე შემდეგ. რაც ეხება დემოკრატიას, თავისუფლებას, ადამიანის უფლებებს, ამაზე საერთოდ არ ღირს საუბარი თქვენიცით რა ხდებოდა მაგალითად პენიტენციურ სისტემაში და რა მდგომარეობა გვაქვს ჩვენ დღეს ამ სფეროში. ყველა მიმართულებით ვიმსჯელოთ შედეგების მიხედვით და ვნახოთ რა შედეგები აქვს ქართულ ოცნებას და თუ ასე ვიმსჯელებთ ბუნებრივია საზოგადოებას ექნება ძალიან მყარი იმედი იმისა, რომ ეს წინსვლა და განვითარება მომდევნო 4 წლის განმავლობაშიც გაგრძელდება და სწორედ ეს გახდება საფუძველი იმისა, რომ ქართული ოცნება დამაჯერებლად მოიგებს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს. თქვენ ჩამოთვალეთ რამდენიმე მიმართულება, მე დავამატებდი კიდევ ერთს, რომელიც ჩემი აზრით ძალიან აქტუალურია მიმდინარე პერიოდში, ეს არის სიტყვის თავისუფლება. Да, როცა ჩვენ ვადევნებთ რიგი ტელევიზიების სპეკულაციას და მთლიანად მედია საშუალებების სხვადასხვა თემაზე, ჩვენ ვხედავთ, რომ უბრალოდ აი ამ ქოლგის ქვეშ, ასე სიტყვის თავისუფლება ქვია, უბრალოდ ზღვარი არა აქვს საერთოდ იმ ქმედებებს, რაც კი შეიძლება ჩაეტიოს მედიაში ერთად გაერთიანდა სასჯელი გამოძიება, პროკურატურა, სასამართლო, ამ ყველაფერს საზოგადოებრივად აკეთებს და ამან მიიღო ერთგვარი ტერორის ხასიათი და ეს არის ის მედია საშუალებები, რომლებიც მაშინ, როცა მათი მესვეურები იყვნენ ხელისუფლებაში, ჟურნალისტებს იყენებდნენ როგორც შტატივებს და ჩვენ გვახსოვს კადრებსაც დაჩოქილი ჟურნალისტები დგანან კომენტარის დროს და დღეს კი ვხედავთ ჩვენ როგორ ასამართლებენ ისინი სხვადასხვა ეჭვმიტანი პირებს SSD გადახვევისთვის, მაგრამ დაუბრუნდეთ ჩვენ თემას, აი თქვენ საუბრობდით დაპირებაზე. დაპირება, როცა თქვენ ოპონენტები ადევნებდეთ ვალყურს დღეს თქვენ დღევანდელ პრეზენტაციას, ისეთი კომენტარი გაჩნდა, რაც პრინციპში ლოგიკურად ჩემთვის გასაგებია ამის პასუხი, მაგრამ მაინც მინდა საზოგადოება მოისმინოს. თქვენ შემოიღეთ იმისათვის, რომ სწორედ გენდერული ბალანსი გაძლიერდეს და ქალთა უფლებები კვოტირება. მაგრამ წარმოადგენთ 30 მაჟორიტარი, სადაც ქალი მხოლოდ ერთია. როგორ აუხსნით საზოგადოებას აი ამ მოცემულობას? რა თქმა უნდა, როდესაც განიხილება მაჟორიტარების საკითხი, იქ ინდივიდუალურად გადიხარ თითოეულ ოლქს და იქ ინდივიდუალური გადაწყვეტილებები მიიღება. შესაბამისად, კვოტის დაცვა ბუნებრივი ასეთ დროს არის შეუძლებელი. თუმცა ჩვენ ავიღეთ პასუხისმგებლობა იმასე, რომ პროპორციულ საარჩევნო სიაში და დღეს ამ პროპორციული სიის წილი მთლიან რაოდენობაში იცით, რომ არის ძალიან მაღალი, ხო, 150 დეპუტატიდან 120 ერჩევა პროპორციული სისტემით. სწორედ იქ ჩვენი ინიციატივით, ქართული ოცნების ინიციატივით შემოღებული იქნა გენდერული კვოტა, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ მთლიანობაში პარლამენტში მინიმუმ 30 ქალი იქნება წარმოდგენილი და რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ბუნებრივია ყველაზე დიდი წილი ამ პარლამენტარებს შორის იქნება სწორედ ქართული ოცნების მხარეს. შესაბამისად, ჩვენ ავიღეთ ამაზე პასუხისმგებლობა, ეს იყო ჩვენი ინიციატივა და შეგახსენებთ, რომ ამ ინიციატივას ხარი არ დაუჭერეს ოპოზიციის წარმომადგენლებმა, რომლებიც დღეს სპეკულირებენ ამ თემასთან დაკავშირებით. საქართველოს პარლამენტი გაძლიერდება ხალხთა წარმომადგენლობის კუთხით და ეს იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენი ინიციატივის გენდერული კვოტირების დამსახურება და ეს ხელს შეუწყობს საქართველოში პარლამენტის გაძლიერებას და პარლამენტარიზმის განვითარებას და ზოგადად გენდერული თანასწორობის კუთხით უკეთესი მდგომარეობის ჩამოყალიბებას. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიღწევა. დაუბრუნდები თქვენი ნებართვით მედიის თემა, სახაც ძალიან საინტერესოა, ბუნებრივია შედარება, თქვენ გახსოვთ რა ხდებოდა 2012 წლამდე, როდესაც სატელევიზიო სივრცე პრაქტიკულად მთლიანად იყო მონოპოლიზებული მაშინდელი ხელისუფლების მიერ. იყო სამი ძირითადი ტელევიზია და სამივე იყო პირდაპირ, შეიძლება ითქვას, მაშინდელი მართველი პარტიის საკუთრებაში და ეს აისახებოდა ბუნებრივია ყველაფერზე. დღეს გვაქვს ჩვენ პლურალისტური მედია გარემო, მათ შორის სატელევიზიო სივრცეში, სამწუხაროდ ამ პლურალიზმის ბოროტად გამოყენების ფაქტებს ვხედავთ ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში, რაც არის ძალიან სამწუხარო, თუმცა ესეც კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ოპოზიცია, რადიკალური ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა, მთელი ეს დიდი კლასერი არის სასოწარკვეთილებაში გადავარდნილი და ამის შედეგია ის, რომ მათი მედიის მხრიდანაც ჩვენ ვხედავთ ყოველდღიურ პროვოკაციებს. ჩვენ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია კიდევ ერთხელ მოუწოდოთ მათ, რომ ნუწავლენ ასეთ მძიმე პროვოკაციებზე, მათ შორის გუშინ იყო საკმაოდ მძიმე პროვოკაცია ერთ-ერთი ტელევიზიაში, რომელიც ეკუთვნის ნაციონალურ მოძრაობას, მათ მოუწოდებდით ამას, თუმცა მაინც და მაინც დიდი ოპტიმიზმის საფუძველი არ გვაქვს გამომდინარე იქიდან, რომ მათი მხრიდან ჩვენ
იჩეული ვართ მუდმივ პროვოკაციებს. გასაგებია ბატონო ირაკლი, ანუ მაჟორიტართა საკითხი, იმიტომ რომ პრიორიტეტი ენიჭება კანდიდატს, რომელიც გაიმარჯვებს და შემდეგ მოდის უკვე ეს გენერალური წონასწორობა, ანუ ეს აორჩევლის გეოვნებაზე მეტყველებს და სწორედ ის ინიციატივა კვოტირების გარკვეულწილად შეცვლის ლანდშაფტს. ჩვენ დაგვრჩა ზუსტად 9 წუთი. თბილისის მაჟორიტარულ ოლქებში ჩვენ ხედავთ სამ ყოფილ მინისტრს თქვენ სიაში. როდის იქნება მთლიანი სია თქვენს მიერ გამოქვეყნებული და სხვადასხვა ფორმაციის გუნდის წევრებს თუ ნახავთ ჩვენ აი ამ სიაშიც? ჩვენ ეტაპობრივად საზოგადოებას წარუდგენთ უკვე პროპორციულ საარჩევნო სიას, სადაც იქნება ძალიან ბევრი ახალი სახე, იქნება ბევრი ქალი, ბევრი კაცი, ახალი სახეები, იქნება გენდერული კუთხითაც დაბალანსებული ბუნებრივია ჩვენი საარჩევნო სია და ასევე აქ იქნებიან წარმოდგენილი დაბალანსებულად როგორც გამოსტილი პოლიტიკოსები, ჩვენი გუნდის გამოსტილი წევრები, ასევე ახალი სახეები. ეს არის ასევე ჩვენი პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე და ჩვენ ეტაპობრივად შევთავაზებთ ძალიან საინტერესო დადებით პოზიტიურ სიურპრიზეს საზოგადოებას. დიდი მადლობა ჩართვისთვის, ამ კომენტარისთვის, რაც დღევანდელ დღეს ეხებოდა. ჩვენი გადაცემა დღეს დასრულებულია. ამით ჩვენ ეთერში დაბრუნდებით 5:00 საათიანი ქრონიკის შემდეგ. ნახვამდის.